მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი ასე თემაზე: უახლოესი სამი კვირა. როგორ ხედავს უახლოეს სამ კვირას კარტი? ტარო არა, კარტი. კარტი, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელობა: ერთი თავისი საკუთარი და მეორე ტაროს ინფორმაციას ფლობს. ვნახოთ აბა. უახლოესი სამი კვირა. პირველი კვირა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, თუ რა მოხდება, ვინც რამეს ელოდებით. ვიღაცა ჯანმრთელობის პასუხს ელოდება, დიაგნოზს დაუშვათ თავისას ხმერთმა ჯანმრთელად გამყოფოთ. ვიღაცა ბანკიდან ელოდება პასუხს, ვიღაცა კიდევ საბუთის აღებას ელოდება. ეს მეორე კვირა. და მესამე კვირა. აი ესე. ეხლა ვნახოთ. პირველი კვირა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. პირველი კვირა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ორიანის ხმლები ამოვიდა, ანუ ორიანის ყვავები. ტაროში არის ეს ორიანის ხმლები. ანუ ნახეთ, ორი საკითხის წინაშე გეხართ და ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. ეს არის გადასაჭრელი საკითხები. ხუთიანის თასები, აი ამაზე გაქვთ ფიქრი და ამაზე გაქვთ ნერვიულობა. აქ ჩანს ხუთიანის გული. ხუთიანის გული, ეს არის რაღაცა მოუსვენრობა, იცით? აი ეხლა ურთიერთობა რო ყოფილიყო, ვიტყოდი რომ ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა კითხვის ნიშნები გაქვთ, მოუსვენრობა გაქვთ. შეიძლება ეს ურთიერთობაც არის. აი ეს განვიხილოთ, მოდით ორი მიმართულებით. ერთი, ურთიერთობა. თქვენ ურთიერთობაზე ნერვიულობთ, იმიტომ რომ აი აქ ამოვიდა ათიანის გულები. თქვენი ნერვიულობა, აი როგორი სიტუაცია, იცით? აი რაღაცა უკვე მისულია თითქოს ეს საკითხი დაოჯახებამდე, ძალიან არის გასერიოზულებული ეს ყველაფერი, მაგრამ არის რაღაცა კითხვის ნიშნები და ვერ გადაგიწყვეტიათ, აი ორიანის ყვავები. ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. აბა ვნახოთ ერთი, რას გირჩევთ კარტი, რას გირჩევთ ამასთან დაკავშირებით. ესე იგი პირადი საკითხები ამოვიდა. რას გირჩევთ? ხუთიანის ხმლები. თქვენ ამოხვედით და ხუთიანის ხმლები, ნერვიულობა და აგრეთვე აი ეს კარტი წამოვიდა, გვერდხების დედოფალი. აქ ამოვიდა ჯვრის დამა. ეს როგორი სიტუაცია, იცით? ქალბატონებისთვის ეს არის ძლიერი ქალი ჩანს, რომელიც რაღაცნაირად იმედებს ამყარებდა ამ ურთიერთობაზე, მაგრამ ყოველთვის ისე არ არის, როგორცა ჩვენ გონია. გესმით? არ არის ყოველთვის ისე. ნახოთ რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. ყოველ შემთხვევაში აი ამ სამ კვირაში ჩანს აი ესეთი რაღაცა კითხვის ნიშნები და რყევები ამ ურთიერთობაში, მერყეობა ასე ვთქვათ. სამიანის კვერცხები ამოვიდა, თქვენი შეხვედრა ჩანს. თქვენი შეხვედრა უახლოეს დღეებში, აი პიროვნება ამოვიდა. თქვენი მოწონებული, თქვენი შეყვარებული. იმედი გაქვთ რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამ ადამიანს მართლა უყვარხართ თქვენ. ემოციური გარღვევა. ძალიან უყვარხართ. შეიძლება ითქვას, რომ აი ცხრიანის მონეტები. რატომ ხართ ახლა დაშორებული? რაღაცა მოხდა, ხო? რაღაცა მოხდა თქვენ შორის, თითქოს დაშორებულები ხართ. აბა ვნახოთ, ეს სულ დაშორება თუ დროებითი. აი შეიძლება გეკითხოთ ახლა წითელ და შავ ბრილიანტებს, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, აი ამ კვირაში, როგორ ხედავს? პირველი კვირა, როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა, თქვენ ორივეს ურთიერთობა, როგორ ჩანს ამ პირველ კვირაში? ნახოთ. მოლოდინის რეჟიმში ხართ, ჩემო კარგო. გაქვთ როგორი სიტუაცია, იცი? კომუნიკაცია გაქვთ, აი ესეთი მიწერმოწერები. მიწერმოწერები, საუბარი მობილურზე და ასე შემდეგ. ეს პიროვნება ელოდება, თუ როდის დაწყნარდება თქვენ შორის ურთიერთობა, იმიტომ რომ ერთი სული აქვს, როდის შეგხვდებათ. აბა ვნახოთ, თქვენც ერთი სული გაქვთ. თქვენც აი აქ ამოხვედით ორივე, თქვენ და ის, თქვენ და ის ორივე ელოდებით იმ მომენტს, როდის შეხვდებით ერთმანეთს.
მაგრამ არი რაღაცა მომენტები, შეიძლება სხვა ქალაქშია, შეიძლება საერთოდ სხვა ქვეყანაში, რაღაცა გიშლით ხელს. აბა ვნახოთ ერთი. მომავალ კვირაში როგორ ხედავთ? მომავალ კვირაში შვიდიანის თასები ამოვიდა, ფიქრი, ოცნება და იმედის გაცრუება, რაღაც მომავალ კვირაში არ ჩანს. აბა შემდეგ კვირაში ვნახოთ. შემდეგ კვირაში რომელიღაცა დარდობთ. აბა ვნახოთ რომელია ეს რომელიც დარდობს, ვნახოთ. თქვენ ხართ თუ ის? ის არის რომ დარდობს. შეხვედრა უნდა თქვენთან. ეხლა შეიძლება თქვათ რომ რა უშლის ვერ ხელს, მოვიდეს და შემხვდეს. მაგრამ ნახეთ როგორი სიტუაცია, რაღაცა ისე გააფუჭა საქმე, რომ აი თვალებში ვერ გიყურებთ. არის რაღაცა ესეთი მომენტი. აბა ვნახოთ მომავალ კვირას როგორ ხედავთ თქვენ. ეს პიროვნება მარტოა, შეიძლება ითქვას თქვენზე ეს საუბრება თავის მეგობარს, ვიღაცას ანდობს თავის ფიქრებს. ცოტა ნაწყენია, ცოტა გაბრაზებული თქვენზე, გაჩვენოთ, აი. ნაწყენი და გაბრაზებული თქვენზე. დიდხანს არ მოგივიდეთ ახლა ეს, ასე ვთქვათ, გაბუსხვა, გაბუტვა, დიდხანს არ მოგივიდეთ, იმიტომ რომ შეიძლება აი ამ პერიოდში უბრალოდ სხვა ნახოს ვიღაცა და თქვენ აღმოჩნდებით თამაშგარე მდგომარეობაში. ამიტომ ამ ზედმეტ, ასე ვთქვათ, სტოიკებს, თუ როგორ გითხრათ, თავდაჭერილობას, ხო? არა მე რატო გადავდგა ნაბიჯი და იმან გადმოდგას ნაბიჯი. აი ამ მოლოდინის რეჟიმში და ამ ჯიფში შეიძლება თქვენ საერთოდ დაკარგოთ ეს ადამიანი. ვნახოთ მომავალ კვირაში მისი ნაბიჯები. მომავალ კვირაში მისი ნაბიჯები ვნახოთ. მომავალ კვირას თქვენ შეხვდებით ერთმანეთს რაღაც მეგობრების წრეში. სულ შემთხვევით. შეიძლება მოხდეს ასე. თქვენ საზოგადოებაში გამოსული ქალბატონი ხართ. სულ შემთხვევით შეიძლება აღმოჩნდეთ მეგობრების წრეში და აქ ნახავთ. და აბა მესამე კვირას ვნახოთ. როგორ ხედავთ? მესამე კვირას ეს ადამიანი ძალიან სერიოზული ადამიანია. თუ ეს პიროვნება გახდება თქვენი მეუღლე, თქვენ ბედნიერი იქნებით. ამიტომ რამენაირად გამოასწორეთ ეს სიტუაცია და ეცადეთ რომ ეს პიროვნება ისევ დაიბრუნოთ. საღამოს გზაზე ჩანხართ თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად მესამე კვირას. გასეირნება ჩანს და აი ესე საღამოს გზაზე მესამე კვირას. აბა ვნახოთ კიდევ რეები ჩანს. მისი წინადადება, აბა ვნახოთ თუ არის პერსპექტივაში, რომ რას გეტყვით ერთად ყოფნაზე, რა აზრის არის მისი სურვილი, რომ იყოთ ერთად, ნახოთ. მისი სურვილი, რომ იყოთ ერთად. ამოვარდა მეორე არკანიც. მისი სურვილი, რომ იყოთ ერთად. ამოვიდა ორი ტუზი, რა საინტერესოა. ეს პიროვნება თავისუფალი არ არის. დაოჯახებული ხომ არ არის. იმიტომ რომ თქვენთან უნდა ყოფნა და უშლის ხელს რაღაც. სერიოზულად, ამოვიდა ორი ტუზი. ერთი ნერვიულობა ურთიერთობაზე, სიყვარულზე. აი ესეთი სიტუაცია. ესეთ სიტუაციაში ამოვიდა ეს ადამიანი. თქვენ ორივე ერთად ხართ ამ გზნობაში, მაგრამ ამ პიროვნებას აი როიყვენ როგორ გითხრათ, ბლოკი ადევს. დაბლოკილი აქ აი ესე რაღაცა ცხოვრება. თითქოს ოჯახი ყავს თუ აი არ ვიცი რაღაცა არის, ეს თქვენ გეცოდინებათ უკვე. და ვნახოთ თუ არიცით მაშინ გაარკვიეთ. ვნახოთ აბა
თქვენი ერთად ყოფნა შუადგის წერნობა. მოიმიზეზებს რაღაცას და შეგხვდებათ თქვენ, თითქოს საქმიანი გასეირნება. არ ვიცი, ეს სამსახურშია თქვენი ეს საზეყვარულო ურთიერთობა. Საუბარი გაქვთ, საუბარი. აი ნახეთ, თქვენ ერთად ჩანხართ. მე მგონი ყველაფერს იზავს ეს ადამიანი, ან ეს ადამიანი იზავს ყველაფერს, ან თქვენ. თქვენ იბრძოლებთ ბოლომდე ამ პიროვნების შენარჩუნებისთვის. ბოლომდე იბრძოლებთ. იმდენად რომ აი ჩანს ეს არგანი. ეს არის, ნახეთ, წერია კიდევაც აქ ტექსტები. ქორწილი, ბედნიერება, ძლიერი სიყვარული, მიჯაჭვულობა, კმაყოფილება. შინაური ადამიანები, ოჯახის წევრები, ნუ საქორწილო სიტუაცია, გარემო. საქორწილო გარემო, გარემოა ესეთი თქვენ და ის. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის. ესე იგი, იმდენი რამე წამოვიდა ინფორმაცია ამ სამკვირაში. სამკვირაში არ ამგონია ახლა ეს ყველაფერი ჩაეტიოს. სამი კვირა. ცოტაა ხო? სამი კვირა, რა არის სამი კვირა? მე მგონი ეს არ ამარტო სამი კვირის ინფორმაცია იყო, ეს არის სამი კვირის გადასახედიდან კიდევ რაღაცა მომავალიც წამოაყოლა ტარო. ასე რომ შემოკარგებო, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ესეთი პასუხი ამოვიდა. ხოლო რაც შეეხება ფინანსური საკითხები, მოდით ნახოთ, იქნებ გაინტერესებთ თქვენ. უახლოეს სამ კვირაში ფინანსების საკითხი ნახოთ. უახლოეს სამ კვირაში ფინანსები. პირველი კვირა. ვისაც აინტერესებს ეს თემა, ფინანსების მოპოვება. მეორე კვირა. და მესამე კვირა. აი ესე. პირველი კვირა. პირველი კვირა. პირველი კვირა. ესე იგი, აი უკვე. უკვე რაღაც უახლოესი 7 დღე. არის ძალიან კარგი ინფორმაცია. თქვენი სტრესი, რაც გონიათ რომ მოხდეს, ის არის ამოტრიალებული, ის არის დასუსტებული. ნახეთ, აი ესე რო ყოფილიყო ეს სხვა თემა, მაგრამ აი ასე ამოვიდა ეს კარტი. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენი მოლოდინი რაღაც უარყოფით ისკენ. ეს არის დასუსტებული. კენი ემოციები ჩანს, ძალიან ისეთი მაღალი ვიბრაციების ბედნიერება, სიხარული. აგრეთვე შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან, რომლისგანაც მოდის აი სიხარული. ფინანსებთან დაკავშირებით. შემდეგი კვირა, ნახოთ. შემდეგი კვირა. იმედი გაქვთ თქვენ? იმედი გაქვთ რომ ღმერთმა იმედი ნუ მოგიშალოთ, იმედი გაქვთ რომ ყველაფერი კარგად იქნება და ნამდვილად ესე იქნება. იმიტომ რომ თქვენ გადიხართ წარმატებულ გზაზე. აი წარმატებულ გზაზე ღვთის შეწევნა, ციფრის სამიანი. ეხლა მე მაინტერესებს ესე იგი, აი ეს არკანი არის, იცით რისი მინიშნება, რომ რაღაცა წინსვლის მინიშნებია, წინსვლა. ფინანსებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, თითქოს გზა იხსნება მომავალ კვირას, აი დაიმახსოვრეთ. მაგრამ მარტო თქვენ არ ხართ, თქვენს გვერდით კიდევ ვიღაცა დგას, რომელიც თქვენ გეხმარებათ. ეს მეორე კვირა. ეხლა ვნახოთ მესამე კვირა. მესამე კვირა. მესამე კვირა, ხუთიანის ხმლები ამოვიდა, მაგრამ ეს არაუშავს. აქ ჩანხართ თქვენ რაღაც გარკვეული რაოდენობის თანხასთან, თქვენ და რაღაცაზე ნერვიულობა. ესე იგი, სამი კვირა ამოვიდა ესეთნაირად. ეს ნერვიულობა, ნუ ისეთი არაფერი. ისეთი არაფერი. უფრო როგორი ნერვიულობა, იცით, წარსულის ფიქრები. წარსულის ფიქრებზე, წარსულის შეცდომებზე გეფიქრებათ. თორე ისე ეს პროცესი დაწყებულია უკვე, წინსვლა. აი და როგორ რაღაცაა, იცით, აი ფართოვდება თქვენი შესაძლებლობები, თითქოს გზები გაიხსნება, გზები გამოჩნდება, რომ თქვენ ამ ეს არის თქვენი სამოქმედო გზები და ამით იქნებით ძალიან კმაყოფილი. რაც შეეხება ემოციები, ემოციები უნდა მართოთ, იმიტომ რომ წარსულის ინფორმაციის
გახსენებით თქვენ ახდენთ წარსულის მოვლენების უარყოფითი მოვლენების გაღვიძებას. ეს არავის არ გვაწყობს, ხო? წარსულის მოვლენები რომ გავაღვიძოთ. დავტოვოთ წარსულში ის მოვლენები, რომელიც დასრულდა უკვე და ჩვენ წინაშია, ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ დაწერილი სცენარი, ვისაც გვინდა რომ ბედნიერები ვიყოთ, გადავდგათ ნაბიჯები პოზიტიურად, იმედიანად, რწმენით და არა წარსულის რაღაცა უარყოფითი მოგონებების გახსენებით. შევთანხმდით, წარსულზე აღარ ვფიქრობთ, მორჩა და უსვათ წერტილი და ვიფიქროთ მხოლოდ მომავალზე. ჩამოწერეთ თქვენი გეგმა, რისი გაკეთებაც გინდათ მომავალში და დაიცავით რიგითობის პრინციპით. აი ეს მაქვს გასაკეთებელი, ეს მაქვს გასაკეთებელი, ეს მაქვს გასაკეთებელი. ჯერ ერთი საქმე მოახშეთ, მერე მეორე, მერე მესამე და აი ასე განვითარდით. არის შანსი. არის შანსი, რომ თქვენ გახვიდეთ წარმატებაზე, წარმატებულ პალასაზე. უკვე დაწყებულია ეს პროცესი. თავარია თქვენ იმოქმედოთ და არიყოთ არ აღმოჩნდეთ სტაგნაციურ, ასე ვთქვათ, ზონაში. სტაგნაციურ პალასაზე არ დაბრუნდეთ. აი ესე, იაქტიურეთ, გეშინოდეთ უმოქმედობის. მინდა გისურვოთ შემოკარგებო, სულ წინსვლა და წარმატებები. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. ეხლა თქვენთვის რატომ არის მნიშვნელოვანი? თქვენთვის იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ტარო ესე მუშაობს. როცა შემკითხველი გამოხატავს მადლობას, მადლიერებას, ტაროს ეს მოსწონს. იმიტომ რომ ტაროს ინფორმაციით ხომ სარგებლობთ თქვენ და ყველაფერი სამყაროში არის აი ასე გაცვლა-გამოცვლის პრინციპით. თუ თქვენ არ გადაუხდით ტაროს მადლობას მაინც, მაშინ სხვანაირად წაიღებს სამყარო თქვენგან და ამიტომ არ გირჩევთ ამას. მოკლედ, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599577383. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.